თუმცა თანამედროვე გეოპოლიტიკური პროცესები პრაქტიკულად ცვლის ამ ისტორიულ პარადიგმებს და შეერთებული შტატების დამოკიდებულებას იაპონიის მიმართ და იაპონური ნაციონალიზმის მიმართ. გამომდინარე იქიდან, რომ ბოლო წლებში ჩინური ეკონომიკური, პოლიტიკური, სამხედრო თუ ტექნოლოგიური შესაძლებლობები სწრაფად იზრდება და ჩინეთი პრაქტიკულად ჩამოყალიბდა წამყვან გეოპოლიტიკურ მოთამაშედ, ამიერიდან იაპონიისთვისაც მთავარი საფრთხე გახდა არა შეერთებული შტატები, არამედ ისტორიული, ასე ვთქვათ, მოწინააღმდეგე ჩინეთი, ამიტომ შეერთებულმა შტატებმა გარკვეულწილად გადაწყვიტა, რომ იაპონიაში ნაციონალისტურ ნარატივებს მისცეს, ასე ვთქვათ, გასაქანი შესაძლებლობა გამომდინარე იქიდან, რომ იაპონია სამომავლოდ გახდეს ჩინეთის შეკავების წამყვანი, ასე ვთქვათ, სუბიექტი. ჩემს მიერ ზემოთ ნახსენები იაპონიის რემილიტარიზაციის პროცესი და ტოკიოს მხრიდან ამ მიმართულებით გადადგმული პრაქტიკული ნაბიჯები შეიძლება აღვიქვათ შეერთებული შტატების მხრიდან ნებართვად, მწვანე შუქად, რომ იაპონიამ თანდათანობით დაივიწყოს მისი კონსტიტუციურად პაციფისტური ხასიათი და გახდეს ჩვეულებრივი მილიტარისტული სახელმწიფო, რომელსაც შეიძლება საკუთარი სამხედრო შეიარაღება აწარმოოს და გამოიყენოს ის პრაქტიკაში. ასევე იაპონიის ხელისუფლებაში ულტრამემარჯვენე ნაციონალისტური ძალის მოსვლად სანაი ტაკაიჩის სახით შეიძლება ესეც იყოს შეერთებული შტატების აზიური პოლიტიკის ნაწილი, რომ მაგალითად იაპონიაში ამიერიდან ასე ვთქვათ გზახსნილი აქვს იაპონურ ნაციონალიზმს, გამომდინარე იქიდან, რომ იაპონური ნაციონალიზმი ამიერიდან მიემართება არა ასე ვთქვათ შეერთებულ შტატებს, არამედ მის ისტორიულ მოწინააღმდეგეს ჩინეთს, რადგან მთავარი ასე ვთქვათ საფრთხე იაპონიისთვის ამ შემთხვევაში მოდის ჩინეთიდან და მისი მოკავშირე სახელმწიფოებიდან რეგიონში, ამ შემთხვევაში გულისხმობ ჩრდილო კორეას.